ჩვენ მივიღეთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოდან საბოლოო დასკვნა, რომლის მიხედვითაც ასეთი უძველესი ოქროს მაღარო იმ ადგილზე არ დასტურდება. აღნიშნული დასკვნა, სააგენტოს მიერ შემუშავებული დასკვნა, დაეფუძნა თვითონ 9 წლის განმავლობაში იქ მომუშავე არქეოლოგიური ექსპედიციის ანგარიშებს. კულტურული მემკვიდრეობის ფასეულობის საქართველოს ხელისუფლება ვერ განიხილავს კულტურას სახელმწიფოებრივი ხედვის კუთხით. ეს დასკვნა სამინისტროს მიერ, რომელიც ფაქტიურად აძლევს RMG Gold-ს საშუალებას, რომ თავისუფლად იმუშაონ ამ უძველესი ძეგლის ტერიტორიაზე. გაუგონარი ამბავი არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს არ წარმოადგენს მხოლოდ ქართული კულტურული მემკვიდრეობას, არამედ ეს არის სოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი. აკუსე ყაჭაღელის ოქროს მარაგოს ოქროს მარაგი თვითონ კომპანია აცხადებს, რომ არის ორი თვის ამოწურის შემდეგ მთლიანად სწობენ იმ კულტურული ცივილიზაციის კვას, რომელიც არსებობდა საქართველოში 4000 წლეულის დროს ჩვენ ქრისტეს დაბადებამდე. შესაბამისად, ალბათ ძალიან ნათელი ამ შემთხვევაში რამიზნები ამოძრავებს კომპანიას. და სახელმწიფოს მიზანი უნდა იყოს პირველ რიგში ეკონომიკური განვითარება, რა თქმა უნდა, სოციალური განვითარება და კულტურული განვითარება. ამ შემთხვევაში საქართველოს ყაჩაღელი ერთადერთი საშუალება იმ რეგიონში, რომ გამოიმართოს კულტურული, ეკონომიკური და სოციალური განვითარება, რომელიც დღეს ძალიან კრიზისულია ეკოლოგიური და ეკოლოგიური ლაპარაკის აღარ არის უკვე. ეს არის არამხოლოდ ქართულ მეცნიერთა კვლევები, აქ უნდა შეგურავა გავამართო, არამედ საერთაშორისო სამეცნიერო ზრის ცნობილი წარმომადგენლების კვლევები გერმანულ, ფრანგულ, ინგლისურ ენებზე. ძალიან ცნობილი მეცნიერების ნაშრომები გახლავთ. ბოლომდე ვაპირებ დაუპირისპირდა იმ სისაძაგლეს, რაც ხდება რუსული კომპანიის ინტერესების გასატარებლად და ეს ძალიან მაშფოთებს, რადგანაც მე მინდა ვიცხოვრო ქვეყანაში, სადაც ეროვნული ინტერესები იქნება გატარებული და უცხო ქვეყნის მონობა აღწდება და არ იქნება დამოკიდებული უცხო ქვეყანაზე და ჩვენი ხელისუფლება მიიღებს ეროვნული ინტერესების შესაბამისად გადაწყვეტილებებს და არ ვიქნებით ბარბაროსები და არ მოვატერთ ხელ ჩვენი კულტურის განადგურებაზე.